კავშირი აჭარაში არაერთ პროექტსა და პროგრამას ახორციელებს, ბევრი მათგანის შესახებ ჩვენ უკვე მოგვეწოდეთ ინფორმაცია და დღესაც ვაგრძელებთ მათ გაცნობას. ყველა ამ გადაცემას ჩვენთან აერთიანებთ და ერთ და იგივე ჰეშტეგი რატომ ევროპა. ვისაუბრეთ ისეთი პროგრამების შესახებ, როგორც იყო ერასმუსი, საზოგადოებრივი ცენტრები, ანტისტიგმა კამპანია, დაინახე ყველაფერი და ასე შემდეგ. კი ბატონო, საერთაშორისო ორგანიზაცია ციხის საერთაშორისო რეფორმა მიმდინარე წლის იანვრიდან ახორციელებს ევროკავშირის მიერ დაფინანსებულ პროექტს ქალიმის ჯალდებულებისთვის, რომელთაც განუცდია ძალადობა და დისკრიმინაცია და მათ დაუცველი შვილებისთვის სერვისების მიწოდების გაუმჯობესება, ვის შეუძლია გახდეს პროექტის მონაწილე და რატომ არის მნიშვნელოვანი მისი არსებობა ქალების რეაბილიტაციის პროცესში. ვისაუბრეთ ამ თემის შესახებ სტუმართან ერთად, ქაოტონი ცირაჭანტურია, ციხის საერთაშორისო რეფორმის რეგიონული დირექტორი სამხრეთ კავკასიაში, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. მოგესალმებით ქაოტონო ცირა, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო და ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, სანამ უშუალოდ ამ პროექტის შესახებ დავიწყებთ საუბარს, მანამდე ალბათ უფრო ზოგადი კითხვა უნდა დავსვათ და დავინტერესდეთ იმით, თუ რა პრობლემის წინაშე დგანან დღეს ქალიმ შარდებულები და ასევე მათი ოჯახის წევრები, როგორია დამოკიდებულება საზოგადოების მხრიდან, უჭირთ არა მათ დასაქმება და ასე შემდეგ. კი ბატონო, მოგესალმებით საგამომშვიდობისა, დიდი მადლობა გადაცემის მოწვევისათვის. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ჩვენი ორგანიზაცია პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად 2017 იანვრიდან ახორციელებს აღნიშნულ პროექტს, რომელსაც ევროკავშირი უჭერს მხარს. და მართლაც მინდა აღნიშნო, რომ ქალიმჯავრდებულები და ყოფილიმჯავრდებულები არაერთ სოციალურ პრობლემას აწყდებიან. კონკრეტულად ეს პროექტი ეხება ბენეფიციარებს, რომელთაც განუცდიათ ოჯახში ძალადობა, სტიგმა ან დისკრიმინაცია. უშუალოდ პროექტის შესახებაც ვისაუბროთ, ახლა გადავიდეთ პროექტის შესახებ. ვიცით, რომ მომზადდა ეს პროექტი და 2018 წლის იანვრის თვიდან ხორციელდება. რა სათვალისწინებს ეს პროექტი უთხრათ მაყურებელს? კი ბატონო, 2017 წლის იანვრიდან ხორციელდება, თითქმის 17 წლის უკაცრავად. ორი წელი მიმდინარეობს და როგორც აღნიშნე, ეხება მოსარგებლეთა, ანუ უფრო კონკრეტულ ჯგუფს, ესენი არიან ოჯახში ძალადობის, სტიგმის და დისკრიმინაციის მსხვერპლი ქალები და მათი შვილები, ანუ ქალები, რომლებიც არიან კანონთან კონფლიქტში, ანუ არიან არმჟავდებულები, პატიმრები ან ყოფილიმჟავდებულები და პრობაციონერები. და გამომდინარე იქიდან, რომ ამ ჯავრდებულებს და ყოფილიმჯავრდებულებს აქვს ძალიან ბევრი საჭიროება, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ სარეაბილიტაციო პროგრამები შეგვეთავაზებინა მათთვის და გაგვეზარდა ამ პროგრამებზე მათი ხელმისაწვდომობა. დიახ, რა სახის რუსებია უფრო კონკრეტულად, რო ვისაუბროთ, როგორც ვთვით ჩართულები არიან ფსიქოლოგებიც, ასევე მათ შეუძლიათ გადამზადება დასაქმების სფეროში და ასე შემდეგ. კი ბატონო, ეს გახლავთ მულტი, ესე ვთქვათ, სარეაბილიტაციო სერვისები, ანუ ითვალისწინებს როგორც ფსიქოსოციალური რეაბილიტაციას, ასევე იუდიდულ კონსულტაციებს, წარმომადგენლობას სასამართლოში. ეს ასევე ეს პროგრამები ითვალისწინებს მომზადებას, პროფესიულ სწავლებას, დასაქმებაში დახმარებას. ჩვენ გვაქვს ასევე თავშესაფარი იმ ყოფილიმჟავრდებული ქალებისათვის, რომელთაც არ აქვთ, თქვათ, სახი ან ოჯახის წევრები არ არიან მზადმათ მისაღებად. და გარდა ამისა, ეს პროგრამა ითვალისწინებს დახმარებას იმ ბავშვებისათვის, ანუ სოციალურად მოწყვადი და მარტოხელა მჯავრდებული ქალები. აი ბავშვები ახსენეთ და აი ბავშვების მიმართ რა დახმარებაზეა საუბარი? კონკრეტულად უფრო დეტალებში რო შევიდეთ, ანუ ბავშვების კონკრეტულად რა დახმარებას მიიღებენ, რაზე, რა სერვისებზე ექნებათ ხელმისაწვდომობა? პირველ რიგში უნდა აღნიშნო, რომ ჩვენ ვმუშაობთ ორი ჯგუფი ბავშვების ორ ჯგუფთან, ანუ აქ იგულისხმებიან ძალიან პატარა ბავშვები, რომლებიც დედებთან ერთად იმყოფებიან საპატიმროში, ანუ 3 წლამდე ბავშვები, რომელთათვისაც შეუქმნით პატარა ბაღი ქალთა ნომერ 5 დაწესებულებაში, ასევე მათთვის დავიქირავეთ ძიძა აღმზრდელი, რომელიც ამ ბავშვებთან მუშაობს, სადაც რომ მათ განვითარება შეუწყოს ხელი და თან დედებსაც ასწავლის მშობლობის უნარჩვევებს. და გარდა ამისა ვეხმარებით ბავშვებს, რომლებიც იმყოფებიან, ნუ გარეთ იმყოფებიან, ესე ვთქვათ, მშარდებულების შვილები ან სახელმწიფო აღზრდაში, ან უბრალოდ დაჭირვებული ოჯახებიდან, და მათთვის შევიძინეთ ან სხვადასხვა სახის დახმარება გაუწიეთ, თქვათ, ზოგიერთ ჭირდება ტანსაცმელი ჩასაცმელი. აი უფრო კონკრეტულად რომ მკითხოთ, ქაოტონო ცირა, ანუ დედა თუ არის პატიმარი, შვილი თუ იმყოფება, რა თქმა უნდა, საპატიმროს გარეთ, მათი დახმარება ხდება, ანუ არა აქვს მნიშვნელობა დედა გარეთ იქნება, ანუ ციხის გარეთ თუ ციხში იქნით?
სწორად აღნიშნეთ. და კიდევ ერთი სახის დახმარება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია პატიმარი ქალებისთვის და მათი შვილებისთვის, ეს გახლავთ კონტაქტების აღდგენაში ან განვითარებაში, ესე ვთქვათ, დახმარება. იმიტომ რომ ზოგიერთი ბავშვი იმყოფება ან მინდობით აღზრდაში, ან თქვა სახელმწიფო მზრუნველობის ქვეშ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პატიმარმა დედამ შეინარჩუნოს შვილთან კონტაქტი და მათი შეხვედრა ხორციელდება, ანუ ჩამოყავს ბავშვები და მათ ახვედრებს დედებს. დიახ, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი, რომელსაც ვკითხულობთ პროგრამის აღწერაში, ეს არის პროფესიული მომზადება და ბენეფიციარებისთვის საბაზისო ბიზნეს განათლების მიწოდება, ასევე საგანმანათლებლო და პროფესიული ტრენინგები, რომელიც, მე მგონი, ძალიან მნიშვნელოვანია რესოციალიზაციის პროცესში, როდესაც ამ ქალებს უკვე აქვთ სურვილი იყვნენ დასაქმებულები და თავიდან რეალიზდნენ, ასე რომ ვთქვათ, შეიძლება თუ არა კითხოთ ყველაზე ხშირად ვთქვათ, რომელი პროფესია სჭარბობს, ასე ვთქვათ, რომელია ყველაზე მოთხოვნადი და რომლით სარგებლობენ დღემდე ბენეფიციარები. ჩვენი პროგრამა, ანუ სხვადასხვა სახის პროფესიულ განათლების კურსებს თვალისწინებს, ესენი გახლავთ სახელობო კურსები, თქვა, როგორც არის თეკა, ხარგვა, მასაჟისტის, სტილისტის კურსები, ანუ ისეთი პროფესიები, რომელიც ბაზარზე არის მოთხოვნადი და თქვა, წარმოითხოს უმაღლეს განათლებას. მაგრამ გარდა ამისა, ეს პროექტი ითვალისწინებს და აი ამ სერვისს აწუდის ბენეფიციარებს ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია ასოციაცია ქალი და ბიზნესი, რომელიც ასევე მათ უტარებს ბიზნეს განათლების, ანუ საბაზისო განათლების კურსებს, ვინაიდან ჩვენ ასევე გვაქვს საშუალება ამ პროექტის ფარგლებში, რომ წარმატებულ, ესე ვთქვათ, აი ამ კურს დამთავრებულებს დაუწიოთ კიდევ ერთი დამატებითი სახის დახმარება, ეს გახლავთ მცირე გრანტების გაცემა მათთვის, იმისათვის რომ დაიწყონ ან გააფართოვონ თავიანთი მცირე ბიზნესი. ან ბატონო ცირას, ჩვენ ეხლა უნდა ნახოთ ვიდეო, რომელიც ეხება ერთ-ერთ ბენეფიციარს, რომელიც სარგებლობს ამ სერვისით, მაგრამ სანამ ვიდეოს ნახავთ, ერთი კითხვა უნდა დაგისვათ. აი როგორ შეიძლება, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილო, გავიგეთ ის რომ უნდა იყოს პატიმარი, მაგრამ გარდა ამ ყველაფრისა, ან ყოფილი პატიმარი, რა უნდა, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს ადამიანი, რომ ჩაერთოს პროგრამას? ეს არის ადამიანი, რომელიც სიყარიბის ზღვარს ქვემოთ იმყოფება თუ ნების მერ პატიმარ პატიმრის ოჯახს და ბენეფიციარს შეუძლია იყოს ამ პროექტის მონაწილე? ანუ როგორც თავიდან აღნიშნე და თქვენს ასე გაუსვით ხაზი, ეს არის ქალებისთვის განკუთვნილი, ანუ ჯარდებული და ყოფილი ჯარდებული და წინა პროექტებისგან განსხვავებით აქ შედარებით, ესე ვთქვათ, მცირე ჯგუფზეა საუბარი, ანუ კერძოდ იმ ქალებზე, რომლებიც არიან ოჯახში ძალადობის მსხვერპლი. თქვა, ზოგიერთ მათგანს ამის გამო აქვს ჩადენილი დანაშაულიდან, შეიძლება დანაშაულს სულაც არ უკავშირდებოდეს, მაგრამ იყო ძალადობის მსხვერპლი და ასევე მოგეხსენებათ, რომ ქალთა მიმართ საკმაოდ ძლიერია ჩვენ საზოგადოებაში სტიგმა და დისკრიმინაცია და სამწუხაროდ სწორედ ამიტომაც ბევრი ქალი ჩადის დანაშაულს და ეს არის ერთ-ერთი საფუძველი მისი, ესე ვთქვათ, ამ მართლმსაჯულების სისტემასთან კონტაქტი. დიახ, ბატონო ცირა, ჩვენ მაია გაბლაიას ისტორია უნდა მოვისმინოთ, მცირე ვიდეო მომამზადეთ, რა ტიპის ახალი პროფესიული უნარჩვევები შეიძლება მანის თავად იტყვის ამ ვიდეოში. ნახოთ და დაუბრუნდებით ეთერში. მე ვარ მაია გაბლაია, ვარ 35 წლის, მყავს სამი შვილი, ვარ პრობაციენელი, კურსები გავიარე სტილისტების, ხელსაწყოებიც გადმომცეს და როდა ვამთავრე, დაიწყო მუშაობა. მიზნის მისაღწევად ევროპული გზა უფრო საუკეთესოა ხალხისთვის კიდე. ასე მგონი, იმიტომ რომ უფრო დაიხვეწება ადამიანი, უფრო ბევრ რაღაცებს შეისწავლის და იქნება, როგორ ვთქვათ, თვალსაჩინო. ისაც პრობლემები აქვს და ესეთ რაღაცას შემოთავაზებას თუ მისცემენ, ანუ რომ მისცემენ, უნდა აუცილებლად გამოიყენონ, არ უნდა დაჯდნენ სახლში და ინტერესენ და დაუკავშირდნენ ამ პროგრამას და ამ ევროკავშირს, რომ ყველანაირად იყონ, ანუ ნასწავლი, თქვა, წინსვლა რო კონტექსტ და ოჯახში სულ პრობლემებზე კი არ იფიქრონ, სწავლაზეც იფიქრონ და რაღაც გააკეთონ. დიახ, ნახეთ, ქავეტონო ცირა, ერთ-ერთი ბენეფიციარის მცირე ვიდეო, რომელიც ყვებოდა თუ რა დახმარება მიიღო. ხოდეთ ვისაუბროთ კონკრეტულად ევროკავშირის შესახებ, ევროკავშირის დაფინანსების შესახებ. ასევე ჩვენ შეგვიძლია პარტნიორებს ვახსენოთ ამ პროექტს
ის პარტნიორები არიან ქალი და ბიზნესი საქართველოს პროფესიონალ ფსიქოლოგთა ასოციაცია, ასოციაცია თანაზიარი და კონსტიტუციის 52 მუხლი. აი ამ ორგანიზაციების შესახებ და კონკრეტულად უფრო ევროკავშირის შესახებ, რამდენად მნიშვნელოვანი იყო ევროკავშირის ხარდაჭერა და მსგავსი ტიპის პროექტის განხორციელებაში, რამდენად დიდი როლია მათი. შემ ევროკავშირის ფინანსური დახმარებით ვახორციელებთ ამ პროექტს, მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ ეს არ არის პირველი პროექტი ამ ხასიათის, ეს უკვე შეიძლება ითქვას, რომ დაახლოებით მესამე პროექტია, რომელსაც ევროკავშირი აფინანსებს იმისათვის, რომ ხელი შეუწყოს მჯავრდებულთა, მათ შორის მჯავრდებულ ქალთა და ყოფილ მჯავრდებულთა რეაბილიტაციას და რესოციალიზაციას. და გარდა ჩვენი ორგანიზაციისა და პარტნიორი ორგანიზაციების, კიდევ სხვა არაერთ ორგანიზაციას უწევს ესე დახმარებას იმისათვის, რომ ჯავრდებულებმა უფრო იოლად და მარტივად დაიარონ რეაბილიტაცია და მათ მიეწოდოთ ყველა საჭირო სარეაბილიტაციო სერვისი. და უნდა აღინიშნოს, რომ უკვე მრავალი წელია ევროკავშირი ესეთ ქმედი დახმარებას უწევს არამხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ასევე საქართველოს ხელისუფლებას იმისათვის, რომ მამების სფეროში რეაბილიტაციის მნიშვნელობა იყოს წამოწეული და შესაბამისი სერვისები გაეწიოთ ბენეფიციარებს. რაც შეეხება ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებს, თქვენ როგორც აღნიშნეთ, 4 ორგანიზაცია გვეხმარება ამ პროექტის განხორციელებაში. ისინი უშუალოდ თავიანთი პროფილის მიხედვით აწვდიან ჩვენს ბენეფიციარებს შესაბამის დახმარებას და თანადგომას უწევენ. ესე იგი, 52 მუხლი უწევს იურიდიულ კონსულტაციას, ასევე წარმომადგენლობა სასამართლოში, ვინაიდან არის იურიდიული საკითხები, სამართლებრივი საკითხები, რომელთა გადაჭრაშიც მათ ჭირდებათ დახმარება. იქნება ეს ქონებასთან დაკავშირებული საკითხები განქორწინებასთან თუ ასე შემდეგ, ან დედობის უფლების აღდგენასთან და ასე შემდეგ. ანუ ამ 4 ორგანიზაციას გადანაწილებული აქვს თავიანთი სფეროების მიხედვით ადამიანის დახმარება, გასაგებია. კაბოტონცირა, რომელი რეგიონების ბენეფიციარები არიან ჩართულები პროექტში ამჟამად და იგეგმება თუ არა აი ამ გეოგრაფიული არეალის გაზრდა და უკვე სხვა რეგიონებშიც გადასვლა? ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში თბილისის გარდა ვმუშაობთ შიდა ქართლში, ქვემო ქართლში, კახეთის რეგიონში, ასევე სამეგრელო ზემო სვანეთში და აჭარიდანაც ყავს რამდენიმე ბენეფიციარი. და პროექტში ჯერჯერობით აი ამ რეგიონებით არის შემოსაზღვრული, ძირითადი აქცენტები აქ კეთდება, თუმცა თუ საჭიროება იქნება, ჩვენ ხმარებით ასევე ბენეფიციარებს სხვა რეგიონებიდანაც. დიახ, და ასევე საინტერესოა, თქვენ ახსენეთ, რომ ინტენსიურ სისტემაში არის საბავშვო ბაღი, ბაგა-ბაღი, რომელიც 0-დან 3 წლამდე ბავშვებს ღებულობს, ან და ეხმარება იმ დედებს, რომელიც მსჯავრს იხდიან. საინტერესოა, რამდენად არის სახელმწიფოს ხარდაჭერა ამ პროექტის მიმართ, იუსტიციის სამინისტროს მხრიდან რამდენად გიგზნიათ ხარდაჭერა და რამდენად დიდია მათი როლი პროექტის წარმატებით განხორციელებაში? დიდი მადლობა, რომ ეს კითხვა დასვით. რა თქმა უნდა, ამ პროექტის განხორციელება წარმოუდგენელი იქნებოდა, ან ძალიან გაძნელდებოდა, რომ არ არსებობდეს შესაბამისი დახმარება და თანადგომა ამ უწყებებისგან, ხო, ვისაც ეხება ეს ბენეფიციარები და ჩამოუთვლიეს გახლავთ იუსტიციის სამინისტრო და მისი სპეციალური ინტენსიური სამსახური, ასევე იუსტიციის სამინისტროს დანაშაულის პრევენციის ცენტრი, რომელიც უშუალოდ ყოფილ მჯავრდებულებთან მუშაობს და ასევე ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ პრობაციის ეროვნულ სააგენტოსთან, ესეც იუსტიციის სამინისტრო საფუძვლებო დაწესებულება გახლავთ. და რა თქმა უნდა, ძალიან აქტიური და კმედითი თანამშრომლობა გვაქვს ქალთა მე-5 ინტენსიური დაწესებულების ადმინისტრაციასთან და მათი უშუალო თანადგომით განხორციელდა სწორედ ეს საბავშვო ბაღის მოწყობის სამუშაო. გასაგებია. ბოლო კითხვით მოგმართავ სტატისტიკასაც, რომ ვისაუბროთ, ამ პერიოდის განმავლობაში რამდენმა ადამიანმა ისარგებლა უკვე პროექტის დახმარებით და რამდენი არის კიდევ გათვლილი სამომავლოდ, როგორც ვიცით, გარკვეული პერიოდი კიდევ გრძელდება პროექტი. დიახ, რამდენიმე თვე კიდევ დაგვრჩა, ესე იგი პროექტის დაწყებიდან დღემდე სხვადასხვა სერვისით ისარგებლა თითქმის 700-მა ბენეფიციარმა. ნუ აქეთ არის მჯავრდებული ქალები, პრობაციონერები დაახლოებით 300-ზე მეტი, ყოფილი მჯავრდებულებიც და ბავშვების რაოდენობას რაც შეეხება, დაახლოებით დაახლოებით 60 ბავშვი. და ასე კავატოცია, ასე საინტერესოა, თქვენ ახსენეთ 700 ადამიანი და ასევე არის პროექტში ის, რომ მათ კონკრეტულად ბიზნესის წამოწყებაშიც კი ეხმარებით, რამდენმა ადამიანმა მაგალითად განავითარა ამ პროექტის საშუალებით თავიანთი საქმიანობა, მიღებული ცოდნა განავითარა და ასე შემდეგ, ალბათ ესეც მნიშვნელოვანია.
კი ბატონო, ჩვენ მინდა ვთქვა, რომ სწორედ ახახან ქონდა საგრანტო კომისიის ხდომა და ვაპირებთ, რომ ესეთი მცირე გრანტები გავცეთ დაახლოებით 20 ბენეფიციარზე, როგორც ეს არის პროექტის გათვალისწინებული. რაც მისცემს მათ საშუალებას, რომ თვითდასაქმდნენ, იმიტომ რომ, როგორც აღნიშნე, ხშირად სტიგმა და დისკრიმინაცია, რაც ნასამართლობას უკავშირდება, ხელს უშლის ყოფილ მჯარდებულ ქალებს, რომ დასაქმდნენ იქნება ეს სახელმწიფო სამსახურში თუ კერძო სექტორში, ამიტომ ხშირად მათთვის ერთადერთი გამოსავალი გახლავთ სწორედ თვითდასაქმება, ანუ თავისი საკუთარი მცირე რაღაცა ბიზნესის წარმოწყება, სწორედ რომელსაც უწყობთ ჩვენ ხელს ამ პროექტის ფარგლებში და ასევე წინა პროექტებიდან მიღებულმა გამოცდილებამ გვაჩვენა, რომ ეს არის ერთ-ერთი კარგი და საკეთესო გზა იმისათვის, რომ ამ ადამიანების საზოგადოებაში წარმატებით დაბრუნება შეუწყოთ ხელი რესოციალიზაციას. და ჩვენი პროექტის გარდა არის სხვა პროექტებიც, მათ შორის აჭარის რეგიონში, რომელსაც აქვს ესეთი კომპონენტი და რომლებიც ასევე წარმატებით ეხმარებიან თავიანთ ბენეფიციარებს. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ცირა ჭანტურია, ციხის საერთაშორისო რეფორმის რეგიონალური დირექტორი სამხრეთ კავკასიაში საუბრობდა ჩვენთან. მნიშვნელოვანი პროექტია, დიახ, რომელიც ქალების რესოციალიზაციას უწყობს ხელს. პროექტი ხორციელდება ევროკავშირის მხარდაჭერით.